Მოგესალმებით, ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემო ინესარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში სტუმრად IP ღრელის თავმჯდომარე და ნომერ 7 საჯარო სკოლის სპეციალური მასწავლებელი მანანა იაძე ყავს. მოგესალმებით, ქაბატონო მანანა, მადლობა რომ გსტუმრობთ. ჩვენი მაყურებლის და მსმენელისთვის ვეტყვი, რომ დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ სარეაბილიტაციო და აბილიტაციის ცენტრებზე, ასევე მათ მნიშვნელობაზე სხვადასხვა შეზღუდვის მქონე პირებისთვის. როგორც ვიცით, თქვენ სპეციალური საჭიროების მქონე და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის პროექტიც დაიწყეთ. აი, მცირედით როგვითხრათ თქვენი პროექტის შესახებ, რა მიღწევები გაქვთ, რა ეტაპზე არის პროექტი და შემდეგ გავგზავნოთ საუბარი ჩვენს დღის მთავარ თემაზე. კი ბატონო, მოგესალმებით. როგორც თქვენ უკვე გააცანით მაყურებელს, მე გახლავართ მანანა იაძე, IP ღრელის თავმჯდომარე, ასევე ვარ სპეცსკოლის ნომერ 7 საჯარო სკოლის სპეციალური მასწავლებელი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს კონსულტანტი ინკლუზიური განათლების კუთხით. დიახ, მე დღეს მდგომარეობით წარმოვადგენ IP ღრელს თქვენ სტუდიაში, რომელმაც დაწერა და ანხორციელებს პროექტს. ისინი ჩვენ შორის არიან ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. პროექტის სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება სოციალურ-ეკონომიკურ და პოლიტიკურ ცხოვრებაში თანაბარი და სრულყოფილი მონაწილეობისათვის. პროექტს ახორციელებს საქართველოში ჰექსაპერ ჯორჯია პარტნიორი ორგანიზაციების, სამოქალაქო ინიციატივების ფონდი ქვემო ქართლი და სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშემწყობის ცენტრი სამცხე-ჯავახეთის თანამშრომლობით ხორციელდება პროექტი. დიახ, ამ პროექტს ვახორციელებ მე უკვე 1 ივლისიდან და დავამთავრებ დეკემბრის ბოლოს. პროექტის მიზანია სამიზნე თემებში ცხოვრები, ბენეფიციარების სარეაბილიტაციო და დღის ცენტრებში ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის ხელშეწყობა. პროექტის სამოცანებია: ერთი, რომ სამიზნე თემებში შევიტანოთ ცნობიერება, შევიტანოთ ინფორმაცია და ავამაყოთ მოსახლეობის ცნობიერების დონე, ასევე იმ პირებს, ვინც დაინტერესდებიან სარეაბილიტაციო ცენტრების მომსახურებით, ხელი შეუწყოთ მათ ტრანსპორტირებაში. ვინ არიან ბენეფიციარები, ვინ არიან სამიზნე თემები, ახლავე მოგახსენებთ. სამიზნე თემები ესენი არიან: ქალაქი ახალციხის და სომხურენოვანი თემების წარმომადგენლები, რომლებსთანაც მართავს შეხვედრებს, შემაქვს ინფორმაცია და ასე შემდეგ. ხოლო სამიზნე ბენეფიციარები ესენი არიან: შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები და მოზარდები 0-დან 18 წლამდე და 18 წლის ზემოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. პროექტი, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაიწყეთ 1 ივლისიდან. რა გავაკეთეთ პროექტის ფარგლებში, ახლავე გეტყვით. ჩვენ შევხვდით დღის და სარეაბილიტაციო ცენტრების ხელმძღვანელებს და სპეციალისტებს. ესენი არიან: პორტიჯის ასოციაცია ახალციხეში, კამილიელთა სარეაბილიტაციო ცენტრი, ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრი და მწვანე სახლი. შევხვდით ამ 4 ცენტრის სპეციალისტებს, ხელმძღვანელებს, მოიპოვეთ მათგან ინფორმაციები ცენტრების მუშაობის და სერვისების შესახებ. შემდეგ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით შევქმენით ბუკლეტები ქართულ, სომხურ და რუსულ ენებზე მოსახლეობაში გასავრცელებლად. გარდა ამისა, სანამ წავიდოდით თემებში სამუშაოდ, ჩვენი მიზანი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტში მერიის სამსახურთან თანამშრომლობა. ჩვენ შევხვდით მერიის წარმომადგენლებს, მოადგილეებს შევხვდით, ბატონი მერიის. მათ გავაცანით ჩვენი პროექტის მიზნები, ამოცანები და ვთხოვეთ თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, მათ ძალიან გულისხმიერად მოეკიდნენ ჩვენს პროექტს, დაგვაკავშირეს სომხურენოვანი თემების წარმომადგენლებს და თავის მხრივ წარმომადგენლებმა შეგვახვედრეს მოსახლეობას. შეხვედრაზე ესწრებოდნენ სკოლისა და ბაგაბაღების მასწავლებლები, მოსახლეობის ნაწილი, ვინც დაინტერესებული იყო, და ასევე ოჯახები, ვისაც ყავდათ შშმ-პირი 0-დან 18 წლამდე და 18 წლის ზემოთ. ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია ცნობიერების ამაღლების მიზნით და ასევე გავავრცელეთ ბუკლეტები. მადლობა. ამ თემას კიდევ შევეხებით და ასევე ვისაუბრებთ იმ ცენტრებზე, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ დღეს და თან წარმოადგენთ პროექტის ფარგლებში. ზოგადად საზოგადოებაში ვიცით, რომ დამკვიდრებულია სამწუხაროდ სტერეოტიპები და ბევრი არაჯასაღი დამოკიდებულებაც ხვდებით
Da, chiar doja chiar bine mai lauen, mati doja chiar sare, pentru că sunt sau specialul sa cel opan, și ești gutul și ești zelba bebe. Ai am chrib, mai interesat, ramt gomare oba cox region, și de ramt internet, fute bitem scaus pacte, pentru că în practică și rodesat mușaut. Tier. Mogă să ne putem trimis și să hăb, mi-e orientat să atiți lidan mușau, ahalt scris numele meu și de sagero scola și să adăți sau lubin specialul sa ganmantele, să giro bisum cone baușobi regionis maștabit, da, ichidan vici nu am probleme, promet atât ichidan davint erestida, ce avi hede am probleme vid. Ehla, bevră tu câte simt gomarog, bagox, rog, region și sta cornis maștabit, vidre atiți lisuc anico, n-am dulat arsebob da. Stereotipii upro meti, dreist comare obiteți arsebobs, ori mi martule bitrom, tocat out, șezgudul, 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 tian da magamtian soplebs imdenat informatsiuli vakumia ro ar aritsian ra servisebi arsebobs ro mat shvilebs daekhmaron titon ojakhebi magram arsebobben ojakhebi meore mimartulebit romlemats arts kitsia rogor daekhmaron magram tu vinme dakhmareba shestavazebs malave ro mat shvils aranairi problema akt da საერთოდ არ შემოდიან კომუნიკაციაში. Დღეს მდგომარეობითაც გვაქვს ეს პრობლემები. Მე როგორც სპეციალური მასწავლებელი და ინკლუზიური განათლების სპეციალისტი, მიწევს ხშირად ამ ოჯახებთან ურთიერთობა, რომ გავიგებ, რომ ასეთი მდგომარეობა აქვს და შევთავაზებთ დახმარებას. Ბევრი ოჯახი მოდის თანამშრომლობაზე და მათ საკმაოდ კარგათაც ვეხმარებით, მაგრამ ზოგი არსებობს ზოგიერთი ოჯახი, რომელსაც აინტერესებს ვინ უთხრა, რომ მათ ოჯახში შეზღუდული შესაძლებლობის კონე პირი ცხოვრობს და ისინი ქმნიან პრობლემებს. Თუმცა ჩვენ გვაქვს მიდგომების სტრატეგიები მუშაობის, მათთან ხანგრძლივი თანამშრომლობის შემდეგ ისევ ხდება ამ ბავშვების ჩართვა როგორც რეაბილიტაციო ცენტრებში, ასევე ინკლუზიურ განათლებაში, სხვადასხვა საჯარო სკოლებში და ასევე სპეციალურ სკოლაში. Მადლობა. Ასევე საინტერესო, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე ადრეს და ეხლაც მაინტერესებს ძალიან ბევრი პირი ცხოვრობს ჩვენ სირგული, რომლებიც თქვათ ხშირად ვერ ხედავთ ფართო საზოგადოებაში, სოციუმში მათ აქტიურად ჩართულებს, მაგრამ ასევე ვერ ხედავთ მათ როგორც დასაქმებულებს, როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორებში. Რამდენად გვქონს ამისი პრობლემა ჩვენთან რეგიონში და ზოგადად ახალციხის მუნიციპალიტეტშიც და თქვენი აზრით საიდან მომდინარეობს ეს პრობლემა, რატომ არის თქვათ კლავ მათი დასაქმების პრობლემა დღეს ეს რიგში? კი ბატონო, ამ თემაზეც მოგახსენებთ, მე როგორც გითხარით, ჩვენთან სწავლობენ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები, რომ ამთავრებენ 9 კლასს, ისინი ბრუნდებიან რეგიონებში, სოფლებში და მინდა გითხრათ, რომ იწყებენ ცხოვრებას ოჯახებში და ნაკლებად არის მათი ჩართულობა, ინტეგრაცია რაიმე საქმიანობაში და მითუმეტეს მათ რაიმე პროფესიული უნარჩვება არ აქვს. თუმცა ჩვენს რეგიონში, აგერ ქალაქ ახალციხეში არსებობს ოპიზარი, სადაც ხდება მოზარდების პროფესიული უნარჩვების განვითარება, რომელიც ჩართულია ინკლუზიურ განათლებაში და ამ ბავშვებს შეუძლიათ ჩვეულებრივად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს 9 კლასიდანაც და 9 კლასის ზემოდანაც შეუძლიათ, რომ შევიდნენ და ისწავლონ ოპიზარში, მიიღონ რაიმე პროფესია, მაგრამ სამწუხაროდ ამ ბავშვებს ჭირდებათ ტრანსპორტირება და ბინის საცხოვრებელი პირობები, რომელსაც ჩვენ ვერ უქმნით სამწუხაროდ. Საბედნიეროდ თვითონ ახალციხეში მცხოვრები ბავშვები ეუფლებიან სხვადასხვა პროფესიებს ოპიზარში, ჩვენი სკოლიდან წასული ბავშვები, მაგრამ ის ბავშვები რჩებიან, ასე ვთქვათ, პროფესიული უნარჩვევების გარეშე. ახლა როგორც რაც შეეხება ფართო და ზოგადი მასშტაბით, მე ვიტყოდი, რომ ამის კულტურა ჯერ ჩვენ არ აგვაქვს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დასაქმდეს რაიმე სამუშაო ადგილზე, სამწუხაროდ საზღვარგარეთის ქვეყნებისაგან განსხვავებით, რომლებიც ასაქმებენ კიდევაც და სახელმწიფოს თვითონ ორგანიზაციებს, დიდი საშეღავათი აქვს სახელმწიფოსგან, რომ ვთქვათ, უმცირებად გადასახადები ან საერთოდ არიქტიან გადასახადებს, ამ კუთხით ძალიან ბევრი სამუშაოა გასავლელი, რომ პირველ რიგში ბავშვებმა მიიღონ პროფესია,
დაეუფლონ პროფესიულ უნარჩვებს, როგორც ლიცეუმში, პროფესიულ სასწავლებელში, ასევე უნივერსიტეტებში და შემდეგ დასაქმდნენ. აი უზარმაზარი კოლოსალური შრომა ჩასადები ამისთვის. აჰა. აი სან მუშოლოდ გადავიდოდეთ სასაუბროდ თქვა რა სერვისებს თავაზობს და რა სერვისები არის ხელი მისაწვდომი ადგილობრივად. იქამდე მაინტერესებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების და სპეციალური საჭიროების მქონე პირებისთვის ადეკვატური და მათთვის საჭირო სერვისების მიღების შემთხვევაში რამდენად უმჯობესდება მათი ცხოვრების ხარისხი და რამდენად ასე ვთქვათ ხდება მათი მეტად ინტეგრაცია იმ სოციუმში რომელშიც უწევთ ცხოვრება. კი ბატონო, აი წინა კითხვა რომელიც დამისვით სამუშაო ადგილებზე და დასაქმებასთან დაკავშირებით, ზუსტად აი სერვისების ნაკლებობა ან ამ სერვისების არარსებობა იწვევს იმათ, რომ ეს ბავშვები არ არიან ინტეგრირებული სოციუმში, ისინი ნაკლებად ეუფლებიან პროფესიებს, როგორც პროფესიულ სასწავლებლებში, ასევე უნივერსიტეტებში და ჩემი აზრით და როგორც პროფესიონალი გეტყვით, რომ ბავშვმა აი ეს სერვისები უნდა მიიღოს 0 ასაკიდან 18 წლამდე, 18 წლის ზემოთაც საჭიროების შემთხვევაში, ოჯახებში თანაცხოვრების დროს, ასევე ბაღებში ჩართვის და სკოლებში ჩართვის პარალელურად. ეს სერვისები საკმაოდ უმჯობესებს მათ უნარებს, სხვადასხვა უნარებს, როგორც არის კოგნიტური უნარები, აკადემიური უნარები, სოციალური, ფუნქციური, სენსორული და ასე შემდეგ. ამ უნარების გაუმჯობესების შემდეგ ის უფრო მეტად აქტიურია, ჩაერთოს სოციუმში და მოახდინოს საზოგადოებასთან ინტეგრაცია. აი ხშირად ვთქვათ მშობლებს, ვისაც სურვილი აქვს თან ოჯახის წევრებს, რომ ვთქვათ მათი ოჯახის წევრები მიიყვანონ ამ დღის ცენტრებში, ფინანსური პრობლემების ასახელებენ ხოლმე ხშირად, რომ აი არ აქვთ ფინანსური რესურსი ამისთვის. თუ არის ეს სერვისები, რაც დღეს ხელმისაწვდომია, უფასო ყველასთვის და თუ არის ვთქვათ ასაკობრივი შეზღუდვა ან რამდენად ვთქვათ ყველა ტიპის შეზღუდვის მქონე ადამიანისთვის არის ეს სერვისები ხელმისაწვდომი, თუ ვთქვათ არის რაიმე მხრივ დანაკლისი ჩვენ რეგიონში ახლა? საკმაოდ კარგი მდგომარეობა გვაქვს დღეს მდგომარეობით დაფინანსების კუთხით. მთავარია, რომ ბენეფიციერები მივიდნენ სარეაბილიტაციო ცენტრებამდე. მეწე ხან, როგორც აღნიშნე, 2010 წელს, როდესაც მე დავიწყე სპეციალიზირებულ სკოლაში მუშაობა, მაშინ არსებობდა ერთადერთი ცენტრი ქალბატონი ელისო თათეშვილის ძალისხმევით, ეს იყო მწვანე სახლი. იქ მაშინ როგორ ხდებოდა დაფინანსება არ ვიცი, მაგრამ ვიცი დღეის მდგომარეობით როგორ ხდება. მწვანე სახლთან ერთად, როგორც აღვნიშნებ, კიდევ გვაქვს სხვა სარეაბილიტაციო ცენტრები და ასევე დღის ცენტრიც, რომ სადაც ხდება როგორც სრული დაფინანსება, ასევე თანადაფინანსება. მე მოგახსენებთ ახლა, რომ მაგალითად კამილიელთა სარეაბილიტაციო ცენტრში მთლიანად 100%-იანი დაფინანსება არის სახელმწიფოს მხრიდან, თუ ამას მოიპოვებს ბენეფიციარი, დარეგისტრირდება და დაელოდება სახელმწიფო ვაუჩერს. ასევე 100%-იან დაფინანსებას ხვდებით სახელმწიფოსგან პორტეჯის ასოციაციაში, რომელიც მდებარეობს ახალციხეში, უნივერსიტეტის პირველ კორპუსში. იქ ბავშვები 0-დან 7 წლამდე რეგისტრირდებიან და მუშაობს ხელმძღვანელობაც და სპეციალისტებიც. ასევე სრული დაფინანსება 100%-იანი სახელმწიფოსი, ხოლო რაც შეეხება ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრი და მწვანე სახლი, ფინანსდებიან თანადაფინანსებით. 70%-ს ვთქვათ აფინანსებს მერიის სამსახური, 30%-ს აფინანსებს მშობელი. გარდა ამისა, მე პირადად მქონია შემთხვევა, როდესაც ჩემთან მინდობით აღზრდაში ცხოვრობდა ბავშვი, არ იყო საქართველოს მოქალაქე, მაგრამ ჩემთან ცხოვრობდა მინდობით აღზრდაში, მას ჰქონდა გარკვეული პრობლემები, ჭირდებოდა ფსიქოლოგის დახმარება, ჭირდებოდა რაღაც სამედიცინო რაღაც გარკვეული გამოკვლევები თბილისში და არასამთავრობო ორგანიზაცია World Vision-მა მთლიანად დამიფინანსა ამისი ხარჯი. ერთვიანი კურსი იყო World Vision-ში, იმასთან, რა ქვია,
psihologtan gaiere chema gogona, kholo sruli paketi samedicino shemozmebis da dakhmarebis gaiere tbilisi. Ase rom tvkat, sakhmtsipo afinanseps srulat zogiert erteu zogiert fondshi, tanamonatsileobitats khdeba dafinanseba mshoblisa da meris samsakhuris da tumshobeli moipikrebs da moindomebs, arasamtvarobo organizatsiebits adgilobrebebi ekhmarebian srul dafinansebashi. Aisa intereso raetobs gadian es adamianebi sanam იღებენ ამ სერვისებს, თქვათ, როგორც ვთქვი, საჭირო მათი შემოწმება, გარკვეული სტატუსის დადგენა, ამაზე რო გითხრათ ვრცლად. Zogadat, იცით რა ხდება თემა, zogadat დიაგნოზის დასმამდე და სტატუსის მიღებამდეც ყველა მოქალაქე შეუძლია ამ ცენტრებში მიიღოს მომსახურება, მაგრამ მომსახურება იქნება ფასიანი. Im შემთხვევაში თუ ბავშვს აქვს დიაგნოზი და შესაბამისად მინიჭებული აქვს სტატუსი, მთლიანად სახელმწიფო უფინანსებს ამ ვაუჩერს. Ახლა მოგახსენებთ რა ხდება ამ დროს. Ესე იგი შეგვაქვს საბუთები და თუ გვაქვს სტატუსი და დიაგნოზი, ფინანსდებით სრულად ან თანამონაწილეობით. Ai statusul sau obrobită, și eu te-am să și nu am statusul. Rom, și să zvam at șul să ne bisim să au jahisers, și să zvam momo od schorbe și eu când să carg o li problema. Ai mai s-a interesat tu câteva am statusul, gada sinjuan, șețulan, mohsna, ai asetim, se tot și șe bisa se obispire, obi și. Am zis, gada drastin și o să statusul, de rato, una ieși nu de toară, adamene să am statusul. Ნამდვილად არ უნდა ეშინოდეთ, ნამდვილად არ არის სტატუსი რაღაცა საშინელება, პირიქით დიაგნოზისა და სტატუსის მიღების შემთხვევაში, ჯერ პირველ რიგში ოჯახი ეხმარება შვილს განვითარებაში, იმიტომ რომ ამის უკან დგას ის, რომ მშობელი ხვდება, რომ ბავშვს რაღაცა პრობლემა აქვს, ან ვერ მეტყველებს, ან ვერ ვითარდება სხვა ბავშვებისგან განსხვავებით, ან რაღაცა ფსიქიკური აშლილობა აქვს და ნერვიული მუშლილობა, ამიტომ მიდის შესაფასებლად ბავშვი და შესაბამისად ეძლევა დიაგნოზი. Გარდა ამისა, ის რომ არ აქვს სტატუსი ბავშვს და არ აქვს დიაგნოზი, ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვი მოკლებულია და ოჯახი მოკლებულია ყველა იმ სიკეთისგან, რომელსაც სახელმწიფო სთავაზობს ოჯახს. Კონკრეტულად რა არის ეს სიკეთეები? Პირველ რიგში ის სიკეთეა, რომ ბავშვი იღებს ფულად დახმარებას პენსიის სახით, როდესაც აქვს სტატუსი, ეს ერთი. Მეორე ის, რომ თუ მოსწავლეა ბავშვი, ჩართულია ინკლუზიურ განათლებაში და მას ძალიან ბევრი სპეციალისტი უწევს დახმარებას, ანუ ძალიან ბევრი სპეციალისტი, ლოგოპედი იქნება, ფსიქოლოგი იქნება, სხვადასხვა თერაპიები იქნება, ოკუპაციური, ფიზიკური, სენსორული თუ ასე შემდეგ, ეხმარება სხვადასხვა უნარების განვითარებაში ამ ბავშვს. Გარდა ამისა, ის იღებს უფასო სახელმწიფო ვაუჩერს ამ ყველაფრისთვის. Თუ სტატუსი არ აქვს, მე უკვე შობილი იძულებული ხდება თვითონ გადაიხადოს ამ ყველაფრის საფასური და ბავშვიც მაგალითად სკოლაში შობილი თუ უარს სიტყვის ამაზე, ის რჩება სპეციალისტების დახმარების გარეშე და ამას მოაქვს ძალიან ცუდი შედეგები. Ro bavshobs agarundats kolashi arsebuli და ბოლოსკა რო წავიდეთ, მაინტერესებს კლავ რა საჭიროება დგას ჩვენს რეგიონში და მუნიციპალიტეტში იმისთვის, რომ მეტად გაუმჯობესდეს ხელმისაწვდომობა სერვისებზე და მათი მრავალფეროვნება. Რა გამოწვევები გვაქვს ამ მხრივ? კი ბატონო. Ახლა მე რას გეტყვით, რა საჭიროება და პირველ რიგში, როგორც ავთქვით, არიან სკოლები, სკოლებს აქვს მზაობა, რომ მოსწავლეები ჩართონ ინკლუზიურ განათლებაში, გვაქვს სარეაბილიტაციო ცენტრები, აი მე არ მითქვია დღის ცენტრის შესახებ, რომელიც ასევე არსებობს ჩვენს მუნიციპალიტეტში და ეს დღის ცენტრი კამილიელთა სამედიცინო ცენტრში არსებობს. აქ ერთვებიან ბავშვები 18 წლის ზემოთ ერთვებიან ეს ბავშვები, სხვადასხვა დარღვევებით, რა თქმა უნდა. Ხდება ბავშვების დილით მოყვანა და ხუთის ნახევარზე ოჯახებში გაყვანა, ტრანსპორტირება თავიანთია და კვებით და სხვადასხვა პროფესიული უნარჩვევების სწავლება ხდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არ უნდა გამორჩენო და ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რა უნდა გაკეთდეს? Ესე იგი, გვაქვს სკოლების მზაობა, რომლებიც
ვით ჩართული არიან ინკლუზიურ განათლებაში, გვაქვს მასწავლებლების მზაობა მრავალწლიანი მომზადების შემდეგ, რომ უნდა მიიღონ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვი და ჩვეულებრივად მათაც უნდა მისცენ განათლება. გვაქვს სარეაბილიტაციო ცენტრები, რომლებიც აღჭურვილია სხვადასხვა მასალებით, სპეციალისტებით და ასე შემდეგ, მაგრამ ნაკლები ინფორმირებულობა და მზაობა აკლია, ნაკლებად ინფორმირებულები არიან ოჯახები და მშობლები და მათ აკლიათ მზაობა. Მე ვფიქრობ, რომ მშობლებთან და ოჯახებთან აქტიურად უნდა იმუშაონ სპეციალისტებმა, უნდა ჩაატარონ შეხვედრები, ის კი არა ერთჯერადი შეხვედრა და ერთჯერადი ბუკლეტის არიგება, არა ბატონო, მრავალწლიანი შეხვედრები უნდა წარმოებდეს, უნდა ჩატარდეს ტრენინგები, შეხვედრები და დაარწმუნონ ეს ადამიანები, რომ თავიანთი შვილები ჩართონ როგორც სკოლებში, ასევე სარეაბილიტაციო ცენტრებში. Მადლობა. Ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლავთ და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი, რომ სტუმრად ყავდა აიპიღრელის თავმჯდომარე და ნომერ 7 საჯარო სკოლის სპეციალური მასწავლებელი მანანეიაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მანანამ საინტერესო საუბრისთვის, არმატევის გისროთ თქვენს პროექტში და ზოგადად საქმიანობაში. Გაიხაროთ, დიდი მადლობა. Მადლობა და ჩვენს მაყურებელს ვეთყვი, რომ შემოგიერთებით მომდენო კვირას ახალი თემით ნახვამდის.